მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემას კვირის აქცენტი. საქართველოს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულება განათლების სფეროში თანამშრომლობის განვითარებას გულისხმობს, რა ახალ პერსპექტივებს სთავაზობს ახალი დოკუმენტი საგანმანათლებლო სასწავლებლებს. დღეს ჩვენ ამის შესახებ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის მოადგილესთან ნიკოლოზ ახალკასთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ბატონ ნიკო, გმადლობთ, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ გადაცემის მომზადებისას ვიყავით სახელმწიფო უნივერსიტეტში და დავინტერესდით, თუ რამდენად შეესაბამება აქ არსებული განათლების სისტემა ევროპულს. თუ კი გვინდა, რომ პოზიტიური გავლენა მოახდინოთ ადამიანებზე, ხოლო დადებით გავლენას მოახდენს განათლების სისტემაზე ევროპასთან გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულება. დარწმუნებულია პროფესორი გულიკო ბექაური, რომელიც ლექციას განვითარების ფსიქოლოგიაზე კითხულობს. მისი თქმით, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ევროპულ საგანმანათლებლო სივრცესთან ინტეგრაცია ჯერ კიდევ მაშინ დაიწყო, როცა სასწავლებელი ბოლონიის პროცესს შეუერთდა. ნებისმიერი სტანდარტი დღეს, რასაც ამუშავებს განათლების სამინისტრო და აკრედიტაციის ცენტრი, არის დიახ სწორედ აი ამ საერთაშორისო დოკუმენტიდან გამომდინარე სტანდარტი. იმ შემთხვევაში, თუ ამ სტანდარტს არ აკმაყოფილებს უნივერსიტეტის რომელიმე პროგრამა, ვალდებულია განათლების სამინისტროს აკრედიტაციის ცენტრი, რომ ჩვენ არ მოგვცეს აკრედიტაცია რომელიმე პროგრამაში. საერთო სასწავლო პროგრამებთან ერთად კრედიტების დაგროვების სისტემა ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია იმისთვის, რომ სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში მიღებული ცოდნა ევროპაში აღიარონ. თუმცა ასოცირების ხელშეკრულება ამ მიმართულებით სტუდენტებსა და პროფესორმა სწავლებლებს კიდევ უფრო მეტ შანსს აძლევს. სტუდენტს, რომელსაც ჰქონდა აქვს შესაძლებლობა, ვთქვათ, ჩვენს უნივერსიტეტში საგანმანათლებლო პროგრამა აძლევდა სრულ შესაძლებლობას იმისას, რომ რომელიმე ევროპულ უნივერსიტეტში გაეგრძელებინა სწავლა, რამდენი წინააღმდეგობა ხდებოდა იმის გამო, რომ გადაადგილება იმ ქვეყანაში, სადაც მიღწევა იმ ქვეყნამდე იყო ძალიან რთული. ზოგადად ტერიტორია და საზღვარი გახდა ძალიან პირობითი ცნება. და ფაქტობრივად ერთიანი სივრცე რეალურად უკვე შექმნილია. ამიტომ პროფესორმა სწავლებლებისთვისაც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შანსი. უნივერსიტეტი ჩართულია ევროკავშირის პროგრამაში ერაზმუს პლუსი. მის ფარგლებში ერთი სტუდენტი განათლებას საზღვარგარეთ უკვე ეუფლება. ევროპასთან განათლების სისტემის მეტი ინტეგრაციის მიზნით კი სასწავლებელში საერთაშორისო კონფერენციების ჩატარება იგეგმება. თუმცა მეტი განვითარებისთვის იმის გამო, რომ უნივერსიტეტი რეგიონშია, სასწავლო პროცესში გარკვეული სირთულეები მაინც იქმნება. გამოკითხვის შედეგად, როდესაც სტუდენტებს ჰქონდათ რაღაცა საგნის ჩასმის მოთხოვნა, მე ვეცადე, რომ ეს საგანი ამ სპეციალისტი მოგვეწვია, მაგრამ აღმოჩნდა, რომ სპეციალისტი ახალციხეში არ არის, ეს არის თბილისში. თბილისიდან საათების მცირე რაოდენობის გამო ანაზღაურებაც მცირეა და ასეთ სპეციალისტის მოწვევა ვერ მოხერხდა. სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტს იმ რესურსით, რაც მას დღეს აქვს, ევროპასთან აქტიური ურთიერთობის მეტი შესაძლებლობა უჩნდება. საქართველოს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულება სამეცნიერო კვლევებისა და ტექნოლოგიების სფეროში სწორედ თანამშრომლობის განვითარებას გულისხმობს. ბატონ ნიკო, როგორც ნახეთ სიუჟეტში, გარკვეული სირთულეები მაინც არსებობს, იმიტომ რომ რეგიონში არის უნივერსიტეტი. რა არის ის მთავარი სირთულე, რაც ჩვენ სასწავლებელს უქმნის გარკვეულწილად სირთულეს იმაში, რომ ის ევროპულ განათლების სისტემასთან იყოს უფრო მეტად ინტეგრირებული? მოდი საქმეს დავიწყოთ. ჩვენ რა გვაქვს დღესდღეობით, რა ბაზას ვფლობთ, რას წარმოვადგენთ აი ამ სივრცეში მთლიანად? და მე უკვე შესაბამისად რა საერთო სირთულება აქვს მოგაცნობთ მთელი საქართველოს მასშტაბით და შესაბამისად ახლა ჩვენ არ ვართ ის გამონაკლისი უნივერსიტეტი, რომელიც რაღაც განსაკუთრებულ და ძალკე რაღაც სირთულეები არ ასე არ არის. ეს არის საერთო, როცა რაიმე სიახლე იწყება ნებისმიერ ქვეყანაში, ეს ევროპაშიც კი, ის რაღაც გარკვეულ წინააღმდეგობას, გარკვეულ რაღაც ბარიერს ხვდება. დიახ, რა თქმა უნდა, ეს იგულისხმება მეტი განვითარება, რომ ფსურთ სწორედ აი ეს არის, რომ შესაძლოა რაღაცა ისე ვერ გამოვიდეს, როგორც თქვენ გინდათ, ამას გულისხმობ ბატონ ნიკო. არა, ეხლა საქმე რაშია. ჩვენ ის სტანდარტები, რომელსაც ჩვენ გვთავაზობთ დღესდღეობით ევროპა და შესაბამისად ეს სტანდარტები ახლა ჩვენ აი ამ ასოცირების ხელშეკრულებით არ დაწყებულა ეს პროცესი. ეს პროცესი არის გაგრძელება ბოლონიის პროცესისა და უფრო სწორედ არის იმის გაღრმავება პირდაპირ ასოცირების ხელშეკრულებაში. მითითებულია, რომ
აი ამ შეთანხმებაში ყველაფერი უნდა ხდებოდეს ბოლონიის პროცესის ფარგლებში. ბოდიშით, ვიდრე დაასრულებდეთ აზრს, მითხა ჩაგეკითხოთ, 2014 წლის 27 ივნისს მოეწერა ხელი ასოცირების ხელშეკრულებას, თუმცა ბოლონიის პროცესში ქვეყანა ჩაერთო უკვე 2005 წლიდან. დიახ, გასაგებია რომ ეს ორი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ახალი შესაძლებლობა, მაგრამ კონკრეტულად რომ აგვხსნათ ბოლონიის პროცესი რას გულისხმობს, ბატონო ნიკო? აი ბოლონიის პროცესი, რომელიც დაიწყო ევროპაში, თვითონ ევროპული უნივერსიტეტებისათვის 1998-19 წლებიდან, ეს გულისხმობს საერთო ევროპული საგანმანათლებლო სივრცის შექმნას. დიახ. ეხლა უზარმაზარი ტრადიცია აქვს, მე-12 საუკუნიდან იწყებოდა უნივერსიტეტების ისტორია ევროპაში და იქ დაგროვილი გამოცდილება, ის პრაქტიკული ცოდნა, ყველაფერი, ყველა ქვეყანას აქვს, აღარ არსებობს იქ რაღაცა ესეთი თითოეული და ეს დაგროვილი ცოდნა კიდევ გარკვეულად რა არის, ის განსხვავებასაც იწვევდა. იმიტომ რომ საფრანგეთში, მაგალითად, ჩეხოსლოვაკიაში, უნგრეთში არის ეს ძველი უნივერსიტეტები, რომელსაც ტრადიციულად დაუგროვდათ, მაგრამ აუცილებელი იყო უკვე რა არის, აი, როცა ასეთი გაერთიანება, ესეთი გლობალური პროცესები ხდება, აუცილებელი იყო საერთო სტანდარტები იმისათვის, რომ ხელი შეწყობოდა სტუდენტს, გაცნობოდა ერთი უნივერსიტეტიდან მეორე უნივერსიტეტში საუნივერსიტეტო მიღწევებს. ამიტომ ბოლონიის პროცესის პირველი უმთავრესი მიზანი იყო, რომ ეს უნივერსიტეტები შეთანხმებულიყვნენ საერთო სტანდარტებზე და ამ სტანდარტების საშუალებით მე ეს იქნებოდა აკადემიური პერსონალი, პროფესორი თუ თქვათ ადმინისტრაციული თუ სტუდენტი, რომ მე შეძლებოდა მას მობილობის გზით სხვა სასწავლებელში თქვათ მოღვაწა ან სტუდენტს კიდე მიიღო განათლება. სასწავლა გაეგრძელებინა. პირველი უზრეს ეგ შეთანხმება სწორედ აი 98 წლიდან დაიწყო და მე უკვე ამას შეუერთდა ევროპის ბევრი ქვეყანა და რა თქმა უნდა უკვე დღეს პოლონიის პროცესს თითქმის მთელი მსოფლიოს უმნიშვნელოვანესი ქვეყნები არის მიერთებული. ჩვენ მიუერთდით, როგორც უკვე აღმნიშნეთ, ეს იყო 2005 წელს პოსტსაბჭოური ქვეყნებთან ერთად სომხეთი, აზერბაიჯანი, მოლდოვა და უკრაინა. ამათთან ერთად მიუერთდით 2005 წლიდან, მაგრამ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ სხვა ქვეყნებთან შედარებით ჩვენ ნახტომისებურად დიდი ნაბიჯი გადავდგეთ და შედარებაც არ შეიძლება იმ ქვეყნებთან, რომელიც დავასახელე საქართველოს მდგომარეობა დღეს. ჩვენ ისეთი ჩვენ ქვეყანაში ისეთი ძლავრი რეფორმები გატარდა და ისეთი წარმატებული რეფორმები გატარდა, თუნდაც საერთო სამაგისტრო, საერთო ეროვნული გამოცდები და საერთო სამაგისტრო გამოცდების შემდეგ მე ამის ფონზე იმ სტანდარტების ანუ ამ ყველაფერმა შეუწყო ხელი. რა თქმა უნდა, და ახლა ჩვენ 2005 წლიდან უკვე ფაქტიურად დავიწყეთ ნაბიჯ-ნაბიჯ იმ პროცედურების განხორციელება, რომ საერთო ევროპული საგანმანათლებლო სივრცის ნაწილი ყოფილიყავით და დღესდღეობით შეიძლება ითქვას კიდევაც, რომ ჩვენ უზარმაზარი წარმატებები გვაქვს მთელ სახელმწიფოს. დიახ, ამ წარმატებებთან ერთად თუმცა არის გარკვეულწლად აი ბატონმა გულისწყვეტით აღნიშნა, რომ რაღაცა გარკვეული საგნების ჩასმა მინდოდა, თუმცა იმის გამო, რომ მცირე საათები იყო, მცირე საათების გამო ანაზღაურებაც მცირე იყო, რაღაცა კონკრეტული საათების ჩასმა ვერ მოხერხდა. ალბათ არის რაღაცა მსგავსი სირთულეები, რასაც ვაწყდებით, ხო? რა შეგიძლიათ თქვა ბატონო ნიკო, რაც ამ პროცესში გარკვეულწილად აფერხებთ? ძალიან საერთო სირთულეს ისეთ ქვეყნებისთვის, როგორიც არის საქართველო, არსებობს ერთი უზენაესი ბრძანებელი ყოფიერებისა, ფული. რა თქმა უნდა, ისეთ ქვეყანაში, როგორიც არის საქართველო, აქ ერთადერთი ყველაზე დიდი ბარიერი ყველა უნივერსიტეტისთვის. აქ არ არის გამონაკლისი სამცხე-ჯავახეთი, არ არის გამონაკლისი, არსებობს ეს, იმიტომ რომ ჩვენ საერთოდ ასეთი დაბალ განვითარებულ ეკონომიკის პირობებში არ გვაქვს სახელმწიფოს არ აქვს ის საშუალება, რომ სახელმწიფოსგან მოხდეს მაქსიმალური დაფინანსება. ჩვენ ხო ფაქტიურად მთლიანად ვართ სამეურნეო ანგარიშზე, შემონატანებზე ვართ, არა? ამიტომაც ყველა სასწავლებელი ასეა და ეს თანხები იმისათვის, რომ ასეთი მაღალ დონეზე, მაღალ მატერიაზე ვისაუბროთ და ავიდეთ, არ არის, მაგრამ არც ისე სატირლად გვაქვს საქმე ახლა ჩვენ. იმ პირობებში, როგორ პირობებში ჩვენ ვართ და იმ სასრულ, ასე ვთქვათ, საშუალო ხელფასის პირობებში უნივერსიტეტებში დღეს შეიძლება ითქვას, რომ ნორმალური ანაზღაურებაა. დიახ, იმისთვის რომ იყოთ უფრო უკეთ ინტეგრირებული ევროპულ სივრცესთან, ბატონო ნიკო, მეტი დაახლოების თვალსაზრისით რა რის გაკეთებას გეგმავს და რას აკეთებს დღეს სახელმწიფო უნივერსიტეტი? ერთ-ერთი ასეთი რაც გაჟღერდა სიუჟეტში არის ის, რომ იგეგმება საერთაშორისო კონფერენციის ჩატარება. აი მსგავსი ღონისძიებები ან რა გაქვთ დაგეგმილი? მე გეტყვით ახლა და ახლა დღესდღეობით უკვე ეს პრობლემა კი არ არის, ეს ღონისძიება ასე ვიტყოდი მე, ეს არ არის
problema ის რასაც არა პრობლემის ჭრილში არც დამისვამსე შეკითხობოთ რას აკეთებთ იმისთვის რომ ეს არის ყველაზე უმთავრესი დავუახლოვდეთ ევროპულ გარემოს ალბათ ჩვენ ვიცით ახლა რომ სულ ცოტა ხნის წინ გასული წლის ბოლოს უმაღლესი განათლების კანონში შევიდა სერიოზული ცვლილებები ტელეპაკეტი არის ცვლილებებისა და ამან გამოიწვია მე ქვენ ნორმატიულ აქტებში კიდევ ცვლილების შეტანა აი ეს ყველაფერი ცვლილება ითვალისწინებს ძალიან სერიოზულ ნაბიჯების გადადგმას ეს არის პირველი სერიოზული ნაბიჯი ეს არის მეცნიერებისა და სწავლების ინტეგრირება საქართველოში საბჭოთა პერიოდში უამრავი ინსტიტუტი კვლევითი ინსტიტუტი იყო რომელიც ცენტრალიზებული დაფინანსებით იყო და ყველა ეს კვლევითი ინსტიტუტი ამ რეფორმების შემდეგ შევიდა უმაღლესი სასწავლებლების დაქვემდებარებაში ახლა გასაგებია რომ ახლა იმ ინსტიტუტებს შეუნარჩუნეს ძალიან მიზერული ელემენტარული ანაზღაურება და ფაქტიურად ასე დაუქვემდებარეს სასწავლებელს. ასე რომ სასწავლებელს ეს დააწვა უკვე ერთად, იმიტომ რომ ფაქტიურად სასწავლებელი თუ თვითონ აიღებს ამის დაფინანსებას, ფაქტიურად ერთ-ერთი სასწავლებელი ამას ვერ შეძლებს, რომ მაღალ ანაზღაურებით ეს პროფესორები შეინარჩუნოს. ამიტომ დღემდე ასეთ სასწავლებელ ინსტიტუტებში შესაბამისად ეს მოგრძალებული ანაზღაურება იყო. აი დღესდღეობით ნაბიჯი გადაიდგა იმასთან დაკავშირებით, რომ სწორედ მეცნიერების წამოწევა დაფინანსებასთან არის ესე იგი მიმმული პირდაპირ მეცნიერების მუშაობის პროცესის გაუმჯობესება და ხელშეწყობა. კვლევების საერთოდ ზოგადად და მე რა არის ყველაზე მთავარი, ახლა ეს არ უნდა იყოს რომ კვლევა იყოს გამოყოფილად, ცალკე იყოს ეს კვლევა უნდა იყოს აუცილებლად ინტეგრირებული სწავლებასთან. ის მეცნიერი რომელიც იკვლევს აუცილებლად დაკავშირებული უნდა იყოს სასწავლო პროცესთან, მაგრამ პირველ რიგში, აი უმაღლესი განათლების კანონში ამაზეა სწორედ აპირლება გაკეთებული პირდაპირ ხაზია გასმული, რომ ასეთი კვლევითი დაწესებულებების მეცნიერები პირდაპირ უნდა ჩაერთონ სასწავლებლების კვლევით პროცესში, განსაკუთრებით მაგისტრატურის და დოქტორანტურის დონეზე. აი ეს არის ჩვენ რადგანაც ახლა ვახორციელებთ უკვე 2014 წლიდან დოქტორანტურის საფეხურზე პროგრამებს, უკვე სამ პროგრამაზე ხუთ მიმართულებაში ჩვენ ყავს დოქტორანტები. შესაბამისად კვლევითი კომპონენტი საკმაო პროცენტით არის შესული მაგისტრატურის დონეზეც, ამიტომ ჩვენ თავისთავად ცხადია გადასადგმელი ნაბიჯი ამ მიმართულებით გვაქვს. ჩვენ ეს დაგეგმილი ჰქონდა უკვე დიდი ხნის წინ, ჩვენ სტრატეგიაში ჩადებული არის, რომ აქ უნდა შექმნილიყო ჩვენთან კვლევითი ცენტრი. ჩვენ სახელიც კი გვაქვს შერჩეული ამისათვის, თუმცა ახლა შეიძლება ამისი თქმაც, ეს იქნება სამცხე-ჯავახეთის ანუ მესხეთის კვლევითი ცენტრი, ან შეიძლება სახელი კვლევითი ინსტიტუტი დავარქვათ, ამას სახელს არ აქვს მნიშვნელობა, შინაარსობრივად ეს იქნება უკვე რა. ანუ კვლევითი ცენტრი ყალიბდება. რა თქმა უნდა, სასწავლებელთან. როდესაც იგეგმება ასე ვთქვათ, უკვე ბოლომდე ამ პროცესის დასრულება. ეს უკვე გაკეთდება ანუ დოკუმენტურად, ანუ იურიდიულად გავის იქნება ივნისის ბოლომდე აუცილებლად, როგორც ამას პირდაპირ მიმდინარე წლის ივლისის ივნისში. რა თქმა უნდა, დოკუმენტურად ეს უკვე წესდებაში უნდა აისახოს, თუ როგორი სახით იქნება, ამაზე ყველაფერი ჩამოყალიბდებით და მერე უკვე პრაქტიკული ნაბიჯები გადაიდგმება უკვე წლის მეორე ნახევარში და დეკემბრის ბოლომდე უკვე უნდა სტრუქტურულად ჩამოყალიბდეს და შესაბამისად უკვე აი ეს მთლიანი სტრუქტურა ჩამოყალიბდეს. კი ბატონო, აი ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია ასევე გაცვლითი პროგრამები, რაც კონკრეტულად ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში უკვე სტუდენტებს ეხება. გაცვლითი პროგრამები ეს შეიძლება აი თქოს ახლა პირდაპირ ამ საქმეზე არ არის მიმული გაცვლითი პროგრამები, ეს პირდაპირ ინტერნაციონალიზაციის მუხლით შეიძლება ითქვას ეს. ინტერნაციონალიზაციის მუხლით ახლა ჩვენ ამ ხრივ როგორც რეგიონის სასწავლებელს მართლაც არ ქონია პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი კონტაქტები გვაქვს ჩვენს მეზობელ თურქეთთან და თურქეთის თითქმის უმეტეს სასწავლებლებთან გვაქვს პირდაპირი კონტაქტები, ხელშეკრულებები და უნდა შეიძლება ითქვას კიდევ ჩვენს და სასახელოდ რომ ჩვენ არტაანის უნივერსიტეტთან ერთად ვიყავით დამფუძნებელი კავკასიის უნივერსიტეტების კავშირისა, სადაც ახლა 70 უნივერსიტეტია გაერთიანებული. კი ბატონო, ეს რაც შეეხება ჩვენს მეზობლებს, თუმცა ევროპაში ამ დროისთვის ერასმუსის პროგრამით ყავს მხოლოდ ერთი სტუდენტი, ხო? ასე აბატონიკო, 1500 სტუდენტიდან 1500-მდე სტუდენტიდან ეს მცირე რაოდენობა არ არის, როგორ ფიქრობთ თქვენ? ხომ შეიძლება რომ უფრო მეტი სტუდენტი იყოს გასულითი პროგრამით დღეს საზღვარგარეთ გასული ჩვენი უნივერსიტეტიდან? მთავარი რა არის? მთავარი ჩვენთვის არის ის, რომ ბარიერი აქ არ არსებობს. ბარიერი არ არსებობს. სტუდენტებს ყველანაირად აქვთ ხელშეწყობა გასული პროგრამებში მიიღონ მონაწილეობა, როგორც თურქეთში, ბალტიისპირეთში, ევროპის ქვეყნებში,
არის ზამთრისას აქვს. მაშინ რატო ასე მცირეოდენობა ბატონო ნიკო როგორ ფიქრობთ ამას როგორ ხსნით თქვენ? ეხლა ეს საერთოდ ჩვენ სასწავლებელშიც და მთელი საქართველოს მასშტაბით ამისი ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი არის ბარიერი უცხო ენასთან მიმართებაში. აქ თავისთავად ცხადია უკვე უცხო ენის სწავლა ჩვენს უნივერსიტეტში ამაზე ცალკე მე მინდა ვისაუბრო აუცილებლად როგორც ერთ-ერთი სწორედ აი ამ შეთანხმების ასოცირების ერთ-ერთი მუხლი ეს არის და ჩვენ მიმართულებით უკვე ჯერ კიდევ ასოცირების ხელშეკრულებას არ ქონდა ხელი მოწერილი გადადგმული გოგის ნაბიჯი და დღესაც აძლიერებს უცხო ენის სწავლებას სასწავლებელში ამას გულისხმობთ ბატონიკო ჩვენ პროგრამებში აი ჩვეულებრივ საგნობრივ პროგრამებში რომელიც უცხო ენის კომპონენტს მხოლოდ აი ორი სემესტრის განმავლობაში ასე ვთქვათ შეტანილი ორი სემესტრის განმავლობაში უცხო ენის სწავლების კომპონენტი ჩვენ ეს 4 სემესტრამდე გავზარდეთ. ასევე გავზარდეთ მე რა არის? ჩვენ შევიმუშავეთ და უფრო სწორედ დაახვეწეთ პროგრამები ეგრეთ წოდებული უწყვეტი განათლების ცენტრისთვის და შეთავაზებული გვაქვს ახლა ჩვენ სტუდენტებისთვის და პროფესორებისთვის და საერთოდ მთელი სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობისთვის, ვინც მოენდომებს მომზადებას პროგრამების აი ფართო სპექტრი ყველანაირ ასპექტში ეს როგორ უნდა ახლა უცხო ენის სწავლებასთან დაკავშირებით მას თავის სპეციფიკა აქვს შეიძლება ინტენსიური კურსით უნდოდეს შეიძლება ჯგუფთან ერთად შეიძლება კი ბატონო ანუ ფიქრობ რომ ეს ყველაფერი გაზრდის უკვე ჩვენი სტუდენტების ჩართულობას ხომ ამ მიმართულებით იმიტომ რომ პირველი მოთხოვნა როცა გაცვლით პროგრამის ფარგლებში სტუდენტებს თავაზობენ რომელიმე უნივერსიტეტს ამ პროგრამებს თავაზობენ არის უცხო ენის ცოდნა რაც გარკვეულ დეზგანტული დონე არანაკლებ ბმეორეა ბმეორე თანაც რა არის აქ უკვე არ არის ბმეორე დონეზე კიდევ შეიძლება იყოს თქვა მარტო წერითი კომპონენტი ან მოსმის აქ არის უკვე 4-ვე კომპონენტზეა საუბარი წერა კითხვა საუბარი მოსმენა ამიტომ ამ 4-ვე კომპონენტის მიღწევისთვის აი ზუსტად აი ასეთი ამ მიმართულებით როგორც ჩვენ ეს პროგრამა შემუშავებული რომ სტუდენტებს ხელი შეეწყოთ სხვა მხრივ ბარიერი აი სტუდენტების მონაწილეობის არ არსებობს სამართლებრივად თუ საგანძიბოს ხელშეკრულებას არ არის. კი ბატონო, აი თქვენი ერთ-ერთი წარჩინებული სტუდენტი გვანცა ჩინჩალაძე, სწორედ ენის ბარიერთან დაკავშირებით საუბრობს, ანუ ენის პრობლემაზე, ისიც სწორედ ამით ხსნის სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების გაცვლით პროგრამებში ჩართვის ნაკლებობას და ასევე გვანცა უკვე იყო სხვადასხვა ქვეყანაში გაცვლითი სასწავლო პროგრამით და ის ასევე საუბრობს ქართულ და ევროპულ საგანმანათლებლო სისტემაში არსებულ სრულ ებზე მოდით ვნახოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი. იტალიაში არა, თუმცა უნგრეთში, გერმანიასა და აზერბაიჯანში სხვადასხვა სასწავლო პროგრამით უკვე იყო. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინგლისური ენის სპეციალობის მე-4 კურსის სტუდენტი გვანცა ჩინჩალაძე ევროპული და ქართული განათლების მთავარ განსხვავებებზე საუბრობს. ევროპაში მეტად ყურადღება ექცევა დუალური განათლების ტიპს, ანუ გულისხმობს თეორიის და პრაქტიკის ერთად შესწავლას, რაც საქართველოში ნაკლებად არის, იმიტომ რომ უფრო თეორიულ სწავლებას უფრო გადასულა. თეორიული განათლების პრაქტიკაში გამოყენების საუკეთესო საშუალება ევროპული უნივერსიტეტების საზაფხულო სკოლებია. გვანცას თქმით, ასეთები საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებშიც რომ არსებობდეს, კურსდამთავრებულებს დასაქმება არ გაუჭირდებოდათ. ან როდესაც უკვე ამთავრებ უნივერსიტეტს საქართველოში თითქოს ისე ხარ ცოტა ბნელში ხარ იმ გაგებით რომ არიცი როგორ გააგრძელო გზა. ევროპაში ალბათ უფრო ჩამოყალიბებული ხარ ხედავთ, ჩამოყალიბებული გაქვს ხედვა, იმიტომ რომ უკვე 4 წელს განმავლობაში იმდენსითვისებ რომ აგონ უკვე ხვდები შეგეძლია განვითარება. ჩინჩალაძე ამბობს, რომ ევროპაში სხვადასხვა სასწავლო პროგრამით მოხვედრა არც ისე რთულია. ამისთვის აპლიკაციის ფორმების შევსებასთან ერთად აუცილებელია უცხო ენის ცოდნისა და აკადემიური მოსწრების დოკუმენტების წარდგენაც. ნამდვილია იმდენად, თუ იცით ენა და ასევე უნდა იყოს გააქტიურებული ონლაინ სივრცეში, ანუ არ გულისხმობთ სოციალურ ქსელებს, თქვენ სოციალურ ქსელებს გეხმარებათ, ისე ვთქვათ, და უნდა იყოს მობილიზებული, იმიტომ რომ ყოველთვის ნახდება ინფორმაცია, გაიხსნება კარები მეტად ახალგაზრდულ პროგრამებში, ანუ ევროპის მოხალისობის პროგრამა, მიუხედავთ იმისა, რომ არის საქართველოს შემდგომი ორგანიზაცია უფრო აქტიურად იქნება. ანუ ახალგაზრდა მეცემა შეიძლება რომ მიიღო მონაწილეობა გაცვლის პროგრამებში. სამთვეში გვანცა ჩინჩალაძე უნივერსიტეტს ამთავრებს, სად გააგრძელებს სწავლას ჯერ არ იცის. ამბობს რომ სურს მაგისტრატურა კონფლიქტოლოგიის მიმართულებით დაამთავროს ოღონდ ევროპაში. როგორც სიუჟეტში ვნახეთ, ბატონო ნიკო გვანცა ამბობს, რომ მიღებული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენების საშუალება საქართველოში არის მოკლედ ნაკლებად და ძირითადად ყურადღებას ვამახვილებთ თეორიაზე. რატომ? ეს ახლა უბრალოდ ცხადია, ცხადია. ჩვენ საქართველოში ვცხოვრობ და ამაზე კითხვაც კი უბრალოდ მეტია უკვე, იმიტომ რომ ჩვენი დასაქმების ბაზარი დღეს მოიხსენებათ როგორიც არის. ჩვენ ფაქტიურად დასაქმების ბაზარი გვაქვს
სახელმწიფო ორგანოების ეს როგორც ისაუბრობს აი პრაქტიკული სამუშაოები, პრაქტიკა, ნაკლები ცოდნის მიღების პროცესშივე ამას გულისხმობს, რომ დასაქმება ეს კიდე სულ სხვა პრობლემაა. უცხოენის სწავლებას თავის სპეციფიკა აქვს. უცხოენის სწავლებისათვის აუცილებელი არის ის გარემო შექმნა. გასაგებია, როცა ქართული გარემო არის გარშემო, უცხოენაზე ახლა საუბარი, ვთქვათ თავისუფლად თხოვნას შეიძლება, მაგრამ ახლა თქვა თქოს ინგლისურიანი გარემო, თუნდაც შეიქმნას, პატარა გარემო შეიქმნას, უკვე ამისათვის სრულიად საგმარისია, უკვე რომ ნებისმიერი სტუდენტისთვის კი არა მხოლოდ, აი უბრალოდ მოყვარული, რომელიც თქვა უნდა, რომელიც უნდა უცხოენის სწავლა, თავისუფლად შეუძლია. სხვა სპეციალობებზე რომ ვისაუბროთ, ბატონო ნიკო, სხვა სპეციალობებთან მიმართებაში რამდენად არსებობს რაღაცა გარკვეული პრაქტიკა? ჩვენ გვაქვს ყველა პროგრამა, რომელიც პროგრამაც არის კათვლილი პრაქტიკული საქმიანობისათვის, აუცილებლად გვაქვს ჩადებული პრაქტიკის კომპონენტი. არის ჩვენთან მაგალითად დაწყებითი განათლება, რადგან როგორ შეიძლება პედაგოგიური პრაქტიკის გაუბრება. იქ 20 კრედიტის ფარგლებში არის მთლიანად და სკოლაში არის ეგრეთ წოდებული პასიური და შემდეგ აქტიური პრაქტიკები, რომელსაც ძალიან ესეთი მე თუ ატარებ ჩვენ ყველა სკოლასთან, ეხლა მარტივერ სკოლასთან კი არა, იმისათვის რომ შეიქმნას ეს მრავალფეროვანი და უფრო სტუდენტს კონდეს უფრო მეტი გამოცდილება, ერთნაირი გარემო რომ არიყოს ახლა ერთ გარემოში ადაპტირება, მაინც არ აძლევთ ერთ გამოცდილებას, სხვადასხვა სკოლებში ვაძლევთ ამ საშუალებას. ასევე არის სხვა სპეციალობებზეც, მაგალითად ჩვენ იურიდიულზე, სამართლის სპეციალობაზე სტუდენტები რომლებიც სწავლობენ, ჩვენ სტაჟირებაზე ვაგზავნით როგორც სასამართლოში, პროკურატურაში, ასევე არის ადვოკატურაში, ასე რომ ჩვენ გვაქვს მიუხედავად იმისა რომ რეგიონი ვართ, ამ თვალსაზრისით ჩვენ პრაქტიკებთან მიმართებაში არ გვაქვს პრობლემა. ის ალბათ პრაქტიკა მნიშვნელოვნად ეხმარებათ მომავალში დასაქმებაში. სიუჟეტში აი სწორედ მე რაც მოვისმინე, აქ ზოგადად რა არის, ეცე აქ იმაზეა საუბარი, რომ უფრო მეტ პრაქტიკას უნდა ეგრევეს. პრაქტიკა გასაგებია, კარგი იქნება, თუ ჩვენ სტუდენტები უცხოეთში, უცხოურ გარემოში მოხვდებიან. რა თქმა უნდა, როცა საუბარი არის იმ ზამთრის, ზაფხულის სკოლებზე, გასვლის პროგრამებზე. აი ეს არის ამაზე. რამდენად შესაძლებელია, რომ ჩვენც გვქონდეს მსგავსი სკოლა, ბატონო ნიკო, ეს ძალიან დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული. ეს რა თქმა უნდა უნდა გაკეთდეს პროექტების ფარგლებში, ზამთრის სკოლები და ზაფხულის სკოლები ყველგან, როცა კეთდება, ეს კეთდება პროექტის ფარგლებში. აქ არის სხვადასხვა პროექტები, უცხოური პროექტები, ჩვენი ეროვნული პროექტები არის. და რა თქმა უნდა ჩვენთანაც შეიძლება და ახლა ჩვენ სტუდენტებისათვის ეს გახსნილია, ჩვენ სტუდენტებს ჩვენ ზამთრისა და ზაფხულის სკოლებში, თურქეთში, სომხეთში, მე ზამთრის სკოლებში აგერ ევროპაში იყო გაგზავნილი, ეს ჩვეულებრივად არ არის, ეს შეზღუდული არ არის. აქ ისევ ისევ ბარიერად რჩება ჩვეულებრივად იმ თეორიულ დონეზე უცხოენის ცოდნა. ამაში საუბარია. ამაზე. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ სტუდენტები, როგორც დავშვათ, ჩვენგან ცდილობენ, რომ წავიდნენ სხვადასხვა სასწავლებლებში, ისე დავშვათ ევროპის რომელიმე ქვეყნიდან და რომელიმე უმაღლესი სასწავლებლიდან ჩვენთან ჩამოვიდეს გაცვლითი პროგრამით. ბატონო ნიკო, ამისთვის რა უნდა გააკეთოს სასწავლებელმა? ამისათვის ჩვენ უნდა შევთავაზოთ მათ უცხოენოვანი პროგრამები. ჩვენ ამაზე უკვე გვაქვს საუბარი, ამისათვის ახლა ასე ადვილად გასაკეთებელი არ არის. ჩვენ მოგახსენებათ, რომ სახელმწიფო ენა ჩვენთან არის ქართული ენა, ამიტომ სწავლება მიმდინარეობს ქართულ ენაზე და როცა ჩვენ ვქმნით უცხოენოვან პროგრამებს, გასაგები ამ უცხოენოვან პროგრამებზე ცალკელი მოსაპოვებელი არის აკრედიტაცია. ასე თუნდაც ერთი პროგრამა, ახლა მე ვლობავ თქვათ ისტორიის პროგრამაზე, ეს პროგრამა ჩვენ უცხოენოვანი პროგრამის უმისთვის შევთავაზოთ, ცალკე აკრედიტაცია უნდა გავატაროთ ამას, იმ თავისი მიხოვნებელ ცალკე სტანდარტებს. ანუ ამას სულ სხვა გვარად შეიძლება მომზადება. აბა, ასე, ახლა რო იცი რა, მარტო სურვილი ამას არ ყოფნის, ამას მომზადება ჭირდება, ამას ჭირდება ადამიანური რესურსი, პროფესორ მასწავლებლების კრედიტი. რომ კონკრეტული საგნები უცხოენაზე წაიკითხონ. ამას ჭირდება უკვე იმ ამდენად გვაქვს პროფესორების თვალსაზრისით ამ მიმართულებით შესაძლებლობები ბატონო. ჩვენ მოგეხსენებათ პოსტსაბჭოური სივრცის პროდუქტები ვართ, ასე ვთქვათ, და რუსული ენა არ არის ბარიერი, ვთქვათ, ჩემი თაობის პროფესორებისთვის და რუსულ ენაზე აქ ჩვენთან თავისუფლად შეიძლება, ვთქვათ, გაცვლი პროგრამის ფარგლებში მოვიწვიოთ, მაგრამ აქ მოგეხსენებათ, ახლა ეს სივრცე, რუსულენოვანი სივრცე ჩვენთვის ასე აღარ არის, დახშულია შედარებით და გაცილებით გაიხსნა ახლა ეს ინგლისურენოვანი. ახლა აღარ არის საუბარი ევროპაზე, თვით გერმანიაშიც რომ მიდიხარ, უკვე ინგლისური ენა არის, აქ მოთხოვნით თვითონ გერმანელი იმისათვის რომ უფრო კომუნიკაბელური იყოს თავის ქვეყანაში, ინგლისურს სწავლობს. ხო, ამიტომ დღეს ინგლისური არის დღეს. ამიტომაც ჩვენ აი ეს სწორედ მე აპელირდება გამოგეთ ეს სწორედ ამაზე ჩემს ძენა ხსენებაში, რომ აი უცხო ენა, უცხო ენა
ეს არის ახლა ნომერ პირველი საზრუნავი. ჩვენთვის კი არა, საქართველოს ყველა უნივერსიტეტისათვის. ის რას თქვენ ახსენეთ გადაცემის პირველ ნაწილში, რომ გეგმავთ გააძლიეროთ უცხოენი სწავლება და ახალი პროგრამები ამოქმედოთ ამ მიმართულებით. როდიდან დაიწყება ფუნქციონირება ამის უკვე? ხო, ახლა რა არის? ჩვენ ასე აი პროგრამის განვითარება ერთიანად ასე არ ვიწყებთ. დიახ. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ასეთნაირად, რომ თავიდან მომზადდეს სალექციო კურსები, რომელსაც შევთავაზებთ. სალექციო კურსი გასაგები უნდა მომზადდეს პროფესორმა, რომელიც აი ინგლისურ ენას ფლობს, თავის სპეციალობაში ახლა ინგლისურ ენა შეიძლება იცოდე, მაგრამ არ ფლობდე იმ დარგობრივ ინგლისურს. ამიტომ აუცილებელი არის დარგობრივ ინგლისურის კარგად ცოდნა. შესაბამისად, ის სალექციო კურსები, რომლებიც მომზადდება თავიდან, ჩვენ ამ სალექციო კურსებს შევთავაზებთ. გაცვლით პროგრამის პარგლებში იქნება ეს თუ შეიძლება სხვა, შეიძლება უბრალოდ პირდაპირ არ იყოს გაცვლით პროგრამა და რაღაც პატარა სხვა აღონიზების სახით გავაკეთოთ ეს პროგრამები, აი ამ სალექციო კურსის შეთავაზება. შეიძლება პირდაპირაც ვიდეო აუდიო კურსების სახით შევთავაზოთ ეს თავიდან პირველად და შესაბამისად მერე გაგრძელდეს უკვე, როგორც ვთქვი, მე უფრო აქტიურ რეჟიმზე გადავიდეთ. ახლა მთლიანად რომ მთელი პროგრამა შეთავაზო, პროგრამაში მინიმუმ 48 საგანია, ხო? 48 საგანია. 48 საგნის შეთავაზება ინგლისურ ენაზე. დღეს უცებ. თქვენ როგორ ფიქრობთ? ჯავახიშვილის უნივერსიტეტ შეუძლია გარდა იმ სპეციალობებისა, რომელიც პირდაპირ ინგლისურ ენაზეა, ვერ შეძლებს. გამორიცხულია. გასაგები, ანუ ეს საკმაოდ შრომატევადი და რა თქმა უნდა, ეს არის დროში გაწერილი, მაგრამ რა არის? დღეს უკვე ამაზე ჩვენ ვიწყებთ ზრუნვას. ამ მიმართულებით ვიწყებთ ზრუნვას, რა თქმა უნდა, აი ეტაპობრივად, ნაბიჯ-ნაბიჯ გადავდგამთ ამ, ასე ვთქვათ, საფეხურებრივად დავალთ ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, მე უკვე ჩვენი გადაცემის დრო იწურება, ბოლო კითხვა უნდა დაგიშოთ. ბატონო ნიკო, როგორ ფიქრობთ, რა ფორმით გამოიყენებს უნივერსიტეტი იმ ახალ შესაძლებლობებს? თითქმის გარკვეულწლად თქვენი პასუხები უკვე მიღებული მაქვს, მაგრამ მაინც როგორ ფიქრობთ, რა ფორმით გამოიყენებს ახალ შესაძლებლობებს ჩვენი უნივერსიტეტი, რასაც ასოცირების ხელშეკრულება გვთავაზობთ და ეს ახალი დოკუმენტი გვეუბნება? ხო, ასოცირების ხელშეკრულებით ფაქტიურად ერთი რაც დაემატა აქამდის არსებულ სიტუაციას, ეს არის რომ თავისუფალი მიმოსვლა ამ ევროპის ქვეყნებში. დანარჩენი რაც შეეხება იმ სტანდარტებთან მიმართებაში, ეს დაწყებული პროცესი იყო და უბრალოდ რა არის? მოხდა იმ ხელშეწყობა ამ პროცესის განვითარების შეიძლება იყოს. განვითარების ხელშეწყობა, აი პირდაპირ ძალიან კარგად აღნიშნეთ თქვენ, სხვა აქ ასეთი რომ თქვა რომ ახალი და რაღაც ნოვაცია, რაღაც არაფერი მსგავსი არაფერი არ არის, ეს არის სწორედ ყველაფერი ის ვთქვათ საბიზო რეჟიმის გაიოლება და მერე გასაგებია, რომ აქ რადგანაც უკვე რატიფიცირება მოხდა ამ დიდი უზარმაზარი ხელშეკრულების ფარგლებში განათლების სფეროსთან მიმართებაში, განათლების სფეროში და თან რა არის ხაზგასმულია? უმაღლესი განათლების სფეროში აქ არის ამ ასოცირების ხელშეკრულებაში, ამაზეა ხაზგასმული. რა თქმა უნდა, ეს უკვე ნიშნავს, რომ ევროპული ქვეყნებიდან გაცილებით მეტი პროექტები იქნება უკვე გათვალისწინებული ჩვენი ვთქვათ ქვეყნებისთვის, მეტი საშუალება იქნება, მეტი ფონდები იქნება გამოყოფილი ფინანსურად, მოკლედ უფრო მეტი შესაძლებლობა იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენ აღვნიშნე კიდევაც და ახლა გავემეორებ, რომ წასვლა რომ გენდოდეს და ვთქვათ მარტო რაღაც გარკვეული ნაწილი ფინანსდებოდეს, იმ მეორე ნაწილის თანხის გამოძებნა ძნელია. ამიტომ როცა უკვე სრულყოფილი დაფინანსებაზე გვექნება საქმე, როცა უფრო ფინანსური დაინტერესებაც იქნება ამასთან ერთად, გასაგებია რომ ეს უფრო მეტ შესაძლებლობებს მოგცემს. კი ბატონო. ჩვენ ამ ხრივ ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნიკო, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. როგორც მოვისმინეთ იმისთვის, რომ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სასწავლო სისტემის კიდევ უფრო მეტი ინტეგრირება მოხდეს ევროპულ სასწავლებლებთან, იგეგმება რიგი ღონისძიებების, საერთაშორისო კონფერენციების ჩატარება, ასევე იგეგმება კვლევითი ცენტრის დაარსება, ასევე გეგმავს სახელმწიფო უნივერსიტეტის სასწავლო ენის სასწავლო პროგრამების ამოქმედებას. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის მოადგილე ნიკოლოს ახალკაცი. კიდევ ერთხელ გმადლობთ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.